აბიტურიენტები საპროტესტო აქცია გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან უმაღლესი სასწავლებლების გარე დარჩენილი ახალგაზრდები გამოცდების ცენტრს პრეტენზიებს უყენებენ და ვაკანტურ ადგილებზე გადანაწილებას მოითხოვენ. აბიტურიენტთა მტკიცებით მათ გადალახული აქვთ ქულათა მინიმალური ზღვარი, თუმცა ჩარიცხულთა სიაში მაინც ვერ მოხვდნენ. აბიტურიენტები მეორადი ჩარიცხვის სახით დარჩენილ ვაკანტურ ადგილებზე განაწილებას ითხოვენ, თუმცა გამოცდების ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ დამატებითი სიების წესები შეიცვალა. ყველა ბარიერი გადავალახე, მაგრამ მაინც ვერ მოხვდი. გამოცდების ეროვნული ცენტრის შენობასთან შეკრებილი აბიტურიენტების უმრავლესობა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გადალახა, თუმცა უნივერსიტეტში ვერ ჩაირიცხა. აბიტურიენტების განცხადებით მსგავსი ქულებით ხმებმა სახელმწიფო დაფინანსებაც კი მოიპოვეს. 21, 22, 23 ქულიანი ბავშვები მოხვდნენ დაფინანსებაში, ეს ცნობილია. ფაქტია, მეზობელი გეყოლება, ვიღაცებ გეყოლება და 28, 29, 29, 40 ქულიანი ბავშვები დარჩენ გარეთ. აბიტურიენტების განცხადებით სასწავლებლებში ბევრი თავისუფალი ადგილი დარჩა. ვაკანტურ ადგილებზე ჩარიცხვის თხოვნის შესახებ განცხადება მათ პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც შეიტანეს. გითხრეს, რომ განვიხილავთ ამ ყველაფერს, რაც სამუშაო დღეშიო და რაც სამუშაო დღე მგონი ძალიან ბევრია იმისთვის, რადგან სწავლა იწყება, ვერ ვასწრებთ საბუთების შეგროვება. თორია უნივერსიტეტში მოხდეს და არა კოლეჯში. და კოლეჯში რომ გდომებოდა, კოლეჯში ჩავაბარებდი. სწორედ პროფესიულ პროგრამებზე სწავლას თავაზობენ გამოცდების ნულ ცენტრში სასწავლებლის გარეთ დარჩენილ აბიტურიენტებს. ცენტრის დირექტორის მოადგილის განცხადებით მინიმალური ზღვარის გადალახვა არ გულისხმობს იმას, რომ აბიტურიენტი სწავლის გაგრძელების უფლებას მოიპოვებს. კონკრეტულ პროგრამებზე ჩარიცხვისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საკონკურსო ქულას, რომელიც გამოითვლება ყველა პროგრამისთვის ცალსაკლე. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების მიერ კონკრეტული პროგრამისთვის დადგენილი კოეფიციენტის შესაბამისად. პროფესიულ პროგრამებზე კერძოდ მე-4 და მე-5 საფეხურზე ჩარიცხვის უფლება აქვს. აბიტურიენტს, რა თქმა უნდა, ვინც ზოგადი უნარების ქულა გადალახა, ეს დაწესებულება გასცემს. ზოგ შემთხვევაში, სხვა შორის, გაიცემა სერტიფიკატი, ზოგ შემთხვევაში დიპლომი, რომლის საშუალებითაც მას შემდგომ საშუალება მიეცემა იმუშაოს. გამოცდების ეროვნული ცენტრის მონაცემებით წელს სტუდენტი 24501 აბიტურიენტი გახდა, რაც დარეგისტრირებული აბიტურიენტების რაოდენობის 71% შეადგენს. წლემადელი მონაცემები შარშანდელს 5.3% აღემატება.